და რედი, რა თქმა უნდა. ჩვენ ერთ დღეს ჩემი არტელია რომ ო, აა, შენ? ა შენც? ხო, მე აბა. აა ხო. მარ გამიკეთა აი ეს შედევრები. ის ბა ეს არანაირი ჩეთი. არანაირი ჩეთი სერვერია. ფროსტის სერვერი, ფროსტის შეტას ვერ იტანს. და მე შეგვიძლია ბუნე. ეს ისე მაგარი. თაკ თაკ თაკ. თაკ თაკ თაკ. შესახვევის ვერ. აჰა. ბა, ბაჩო, შენ რაღაცა რომ მომიყევი, ეგ რაღაც ზებრაზე. დავაი თქვი რა. დავაი კი. არა, თავიდან დაიწყე რა ვიდეო მაშინ არ იყო და. ეს ხო უწეში. ისე რა ისე შეხვა. ბაჭესი განიუსი. დავაი თქვი. ეგ ზებრაზე რა ვთქვი? ერთი მაინტერესებდა. ხო, მოვაზრა და ჩემპო და დავაი თქვი. დავაი რო დავაი დაიწყე. ჩაკო, ა 19 ტრაკი. რედიძები დამიძახე. 19 ტრაკი მომეცი! შემოგვიმ ერთი მეტი გამიკეთე. შო კაი არაო შესაკო. აი ეს მადლობა დიდი. აკო, შემოგემატეთ და ენერგიაც. იცი 17 მეტრი აგივა. Oh my god, fuck shit. შემოგემატეთ და მოვიდა. მოვიდეთ. მოვიდა ენერგიის ხანა. მოვიდა ენერგიის ხანა. ვიყავით, ენერგია რო არ ქონდა. აზი იქნება საწყლები. მე შენ აქ რა შუაში? შენ ახლა ვართ. იო, მართე რომ გითხრათ. ხო, მიდით. გარეთ რა ხდება? გარეთ ხდება ბომბა. წითელი ზოლები რატო ჩამოდის ციდან? იმიტომ რომ წითელი ზოლებია, იმიტომ რომ დაპრივატებულია. ჩივა? ანუ ციდან ჩამოდის თეთრი გულის უცხო უცხო პლანეტელები. აა! აი აქ ჩერდება ჩვენს ადგილას. უცხო. უცხო პლანეტელების შემოტევა ხო არ არის? ასეთი მოდა რა უცხო პლანეტელები. Fuck you. უცხო პლანეტელი. მოდი აქ. აა! გამიკეთი, სკოლაში არ დამიდუქთხო. რა ხშირი როგორ ხრი? მიწა ეს მიწა არ გაანადგუროთ რა. ნუ რა ერთ-ერთი საწყალი მიწა. რა გავიწყდა ეს რა მქონდა? ერთ-ერთი საწყალი მიწა. აა რა ქენით? კაი, მე ავდივარ ზევით. აჩანა. აუ. მოდი. აბა აქ გათხარე აბა ოთახში. ბიჭო, მე ამ ხეების ხსნას ვაკეთებ, ფერმას გჭირდება ესენი. ხო, ძალიან კარგი. კარგია რომ აკეთებ. ხეები გვაქვს რამდენიმე სტაკი. არა ბიჭო, რეზინის. აა. რეზინაც ბევრი გვაქვს, ვიყიდით და. ხო, იყიდით რა. და ხო რა, უფასოდ ხომ არ უნდათ რა, უფასოდ უყურე, უფასოდ არ უნდათ და იქ რა უნდათ უნდათ. შენ სად არიხარ ბიჭო? აი მე ეს ზემოთ, აი ამეებთან. ჩემ კლასებში კებთან. აკო კიდევ ერთი ალმასი. Ты что, дурак, что ли? წყლის ენერგიაზე ხო არ გავაკეთოთ ენერგია? არა, წყალი ცუდია. ესე რომ წყალი აი. მყავს. კიდევ ერთი ალმასი. ვა. თუ რა ჰერავი და სკელეჰელერი ალბაზეების ის ალბაზებს ამზადებს ტექნიკით რა თუ ამე. აუ რამ გამაკეთებინა 19 ტრაკი, რო არ უნდა გამეკეთებინა გენერატორი, ხო მჭირდებოდა. აზ და გენერატორის გაკეთება რა უნდა. ერთ ხმა უნდა და ხმა უნდა. ჰა! აუ ვინმე მომცემს ჟელეზნიკი. მა ხო მიპოვებს როგორ ასეც. ხო, ჩვენ. გოლეტი. აუ. აი აქ რაღაც ამთხავრობდებს ამიაქცე ყურადღება. Industrial craft-ი იმითაა ძელი, რომ ანუ ყოველთვის უნდა აკეთო, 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 აკეთო ძნელი რაღაცები. აჰა. ზემოთ რომ აიხედოთ იტყვით რა ღრუბელი ეს თუ რა. ბოდომ გაიღვიძა? ბოდომ გაიღვიძა? ო. ა ბოდო. მოიყვანე ბონდო ვიდეოში იყოს. მე სადამიღე თუ ამბობ. მეც მინდა YouTube-ში მოხვდე. ერთ ახალზე ჩვენ YouTube-ში ვართ. ერთ ახალზე რაღაც ამერიკელის ახალზე ვართ შენებულობაში. Oh my god. Oh my god. Fucking damn it. ვაი, რა ვთქვი? აა! დავეყა. ხომ არის ენერგია? იქ არ არის. იქნება ეხა ვაკეთებ და. იქ. აბა ნახეთ ენერგია როგორ მიდის. იმდენი დააყენე ეხა? კარგად მიდის ითვლება? გინდა წერა. კი? ძალიან. მაგრამ მიდის. მაგრამ ძალიან ბოდიში ძალიან რო არა მაგრამ. კაია. ერთი მეტრაგის დავჭა და სადები. ე ბიჭებო, კაი გამომივიდა. ო, კი. ისე ანანორმალურად გაქვს დადებული. ყველაფერი ავიღე და გავზარდე. აჰა. იცოდით რომ თრევ და მეტრაკე გენერატორი სად ჩავდო? არ ვიცი. შაკო მოდი. შაკო მოდი. ერთი წავით აი ახო და დავდო ერთი ეს ჩემი რეები გააკეთა აქედან რომ უყურებ რაღაცა. ღრუბელი. ღრუბელი კი არა? ტუჩა. ბიჭო, ეს თუ უქავთ, აი იარაღებით არის? კი. ნანო. მაგარი ხვლები არის. ცდილობ, მაგრამ ვერ იმასახე. ნანოსაპია. რას გაგრულობ? ვაი, შეწავედი. სახლში. მოდი აბა, მოდი აქ გატეხე. ეს ამბაჩა, მოდი, მეც მაგაგაკეთე, მოდი აქ. აი აქ რო დავდგა გენერატორი. აი აქ. რამე იქნება? ეს მე აქავე თანდათან. და ძალიან ცოტა, მაგრამ მამა თანდათან. კი ხო? ახლა მე დავდები ღრუბელი, ზემოთ ღრუბლები გვაქვს. აბა იხედე. ეტო ზედო. ეს უფრო პისტოლეტ იმას არ გავს რაღაც ხოლმე. შაკო. ჩაკი. ვით რო ჩამოხვალ გენერატორის წინ რაღაცა დადემსო არ კითხო, გენერატორია. ქვევით რაღაცა. აჰა, გავიგე. თუ რამე და სანჩი ენერგია არ ქონდა. თუ რამე და შემდეგში სანჩი პანელის დაჯახებდი. ფროსლანდ ვარპუ რაღაცა, ან? ფროსლანდ ვარ რა ვარპია? ჯერჯერობით. ეგ რა ვარპი? ო, რა კაი. Oh my god. გუმუსი. გუბუსი. აუ! აუ. ნუ ახლა წვიმა არ წავა ენერგია. წვიმაში როგორ არის? აუ, წვიმა. აბა მე ინფესიურში ნახე როგორ მიდის. აუ, FS-ს კარგად მიდის. მაგრამ ეგ ლავის ეს ეგ მაგარია. მე შაკო მე ნორმალურად დავლუთ ვეწირაკები. აუ, იყოს რა. მე ავრგებ ყველაფერს რას და ბიჭო, იქიდან ახლა შეიძლება არ ამოვიდეს. ე მაგ შიში მაქვს. კაჟი, მოიპოვე თვინი. გაი იყოს, მაგრამ ის ვეწირაკებს რომ გავაკეთე, მაგ ნორმალურად. მეტი დასგები გააკეთებ რა. ა? მეტი და გადას 1 2 3. აუ, ერთი და ერთ ახლა დაზგებს გავაკეთებ. თუ ეგრე კიდე დაზგები? არა, კაჟები. ე, ბიჭო, უნდა მიხდება ლუჩი შარვალი? არც ისე. არა, მართლა რა ვთქვა, არა. სერიას დავარქვევ ამის ახალი. ო, წინა სერია ჩემი ნანო შარვალი სად არის? აქეთ დევს. აი, აქეთ. არა. აი აქ. იქ უბრალოდ ენერგია აიბატოს, კაი? შეიცვი. აბა გაშიჯე როგორია? რომ ჩამოვარდი მოიზომე. დაგიცავს თუ რამე და აბა ზომა კაია? აუ ბიჭო, ნახდა კიდე ენერგია. აი, კაი, მაშინ ერთი აზი მაქვს მაგარი. უნდა გავაგზავნოთ ზონზე. ამას ერთი ვისაც მაგაზე უფრო ჩქარი. წამში ყოფს 32 ენერგიას. ეგრე არის. სახელად იცი, გეტყვით ახლა ყველაფერს გენერატორ ლავი. გენერატორ ლავი. ერთ რაღაცას ვიტყვი, კაჟი არა გვაქვს. აი, უბრალოდ 20 ენერგიას. გენერატორი ლავის. ხო ბიჭო, მაგარია ხო გენერატორი ლავის. ჰა? ცოტა რა. ბევრი უნდა გააკეთო ეგეთი. ბიჭო, წამში 20 გამოყოფს. წამში. ხო. ამაში რა იყო? ხამათ არის? რამ გააწარა? ბიჭო, ლავა, ჯოჯოხეთში წავიდეთ იქ და პრივატად ერთი ადგილი. არ პაძო, ვერ მივდივარ მე. და ერთი წამით ვიდეოზე ხო და ხედი გადის. ვაი, ბიჭო, ვარ პაძზე ვინმე დააპრივატეს ასე. ჩვენ დაპრივატებულია. კარგი, 10 წუთი იმენა გადის. მთელი ისა 10 არის დაპრივატებული. კაი, თუ რამე ახლა რაღაცას გეტყვით. აი, ესენი საილერის მიმაშვებითა ესენი გაკეთებული. ვისაც ამასები უნდა კაჟი მოვაძებნინო. წადი ადისი და იქ არის. ნუ ხრეში არის და კაჟის ახლა თავისთავად უშენე. ბიჭო, ბაჩო, ხო. ჩემ ტელეფონში შემიძლია ფროსლადი რომ ჩავწერო, გადმოვწერო. იცი? როგორ? USB ბიჭო, USB-ი მაქვს. USB-ი გადმოვიდა და ის დიდი ადგილია რა, ჯერ კიდევ მაქვს. აუ, კიდევ რამდენიმე აუ, ჩემ ტელეფონში იმდენი თამაში მაქვს, რომ წელი აღარ ჩაეტევა იმე. ო, ჩემში კიდევ ნახევარი დამშა. თანაც მაქვს ყველა მე სადაც 22 გიგაბაიტი მაქვს დარჩენილი. აუ, მე მილიონი. 1 გიგაბაიტი, ერთი თამაში და იმენა ვსე უკნარია ტელეფონის რა. ბიჭო, ჩემი ტელეფონი არ ჭედოს, მართლა რომ მითხრა, ახლა ერთი მე ისე დასგაზდი, ანუ და მუშაობა, სადაც ფეხებს ადებენ. რა კიდე ლამაზია. ლამაზი, მაგრამ ფეხებს ადებენ და აი მითხარით როგორ? კაი, იმუშავ ისე დასგაზდი. კაი, ვიდეოს მე დავასრულებ, ება სხვა რაღაცისთვის გამოვიყენებ. დასავლეთში პანელს დაგახვედრებთ. ახსენს პანელს არა, ჯოჯოხეთში დავაპრივატეთ ადგილი. 700 მისია იქნება შემდეგი ვიდეო, მე-12 სერია. კაი, თქვენთან იყო რედი, არტელი, ერთი წავით, საილერი და მისტერ კრიპერი. Goodbye.